Sofia da Istanbul idan, prostoret Ankara idan aruna gamosuli qavit. Es ori tve praktikulat amsam dedakalakshi una gagvetarebina, imisatvis rom აი სწორედ სულფასოვანი წევრობის თანაბარი და თანატოლი თანამონაწილეობა საქართველოს შავიზღვის უსაფრთხოებაში უზრუნყოფილი ყოფილიყო. ჩვენ ვიცით ის რომ არც ერთი ვიზიტი არ ყოფილა თავდაცვის მინისტრის სამი თვის განმავლობაში და ვიცით ის რომ ის თავდაცვის მინისტერიალზე საერთოდ არ იყო ამ ორი დღის განმავლობაში. დღეს არგუმენტი იმაზე რომ ეს იყო შიდა მინისტერიალი Ну, ვინც იცის ეს საქმე, ძალიან კარგად იცის, რომ ყველა მინისტერიალი არის შიდა მინისტერიალი. თავდაცვის, ნატოს თავდაცვის მინისტერიალი, ეს არის ნატოს წევრების მინისტერიალი. შენ იმ მინისტერიალზე ხდები მაშინ, როდესაც აყენებ შესაბამის მოთხოვნას, ითხოვ ან ნატო საქართველოს კომისიას, რომელიც ჩემი მინისტრობის დროს ორჯერ გამართა, ან ითხოვ რაიმე სხვა საკითხზე. Шест тана моноцелиებას და როდესაც ჩვენ სწორედ ასე შიდა მინისტერიალებზე RSM-ზე ჩატარებულ შიდა მინისტერიალებში მონაწილეობდით ეს არის ამოცანა შავ ზღვაზე ჩატარებულ შიდა მინისტერიალზეც უნდა მონაწილეობდეთ ზუსტად ისე როგორც RSM-ზე ანუ ავღანეთთან დაკავშირებულ შიდა მინისტერიალებზე მონაწილეობდით